Ճահուկիշի պրոկուրորების დასახლებაში სამსართულიანი სახლის სახურავი დაიწვა. Როგორც საგანგებო სიტუაციების სამსახურის წარმომადგენლებმა აღნიშნეს, ხანძარი 200 კვადრატული მეტრის ფართობზე გაჩნდა და მის ჩასაქრობად 9 ეკიპაჟს მოუწია მუშაობა. ცეცხლის ლიკვიდირება მალევე მოხერხდა და მომხდარის შედეგად არავინ დაშავებულა. ხანძრის მიზეზებზე საუბარი საგანგებო სიტუაციების სამსახურის წარმომადგენლებს უჭირთ. პირველადი და დაუზუსტებელი ვერსიით ცეცხლი ბუხრიდან გაჩნდა. სამსართულიანი სახლის სახურავს ეკიდა ცეცხლი დაახლოებით 200 კვადრატული. სახურავი მთლიანად არის დამწვარი, იმიტომ რომ ეთყობა გვიან გაიგეს, როდესაც ჩვენ საბრძოლო ეკიპაჟები მოვიდნენ ადგილზე, მთლიანად იყო მოდებული მთელი სახლის სახურავს. 9 საბრძოლო ერთეული მუშაობდა ხანძრის ლიკვიდაციისათვის. დაშავებული არავინ არ არის, არც საცხოვრებელი სახლის მეპატრონეებიდან, არც მეხანძრეებიდან.